კრემლის ყრილობათა დარბაზი. აი ხომ არ გაიხსენებდით ამ ამბავს? როგორ არა, ეს ცნობილი ამბავი არის, ეს ასტაფიევის მოთხრობის გარშემო იყო, მოიხსენება ეს ასტაფიევი ჩვენი მწერლის, ჩვენი ნიჭიერი მწერლის, ოტია იოსელიანის ამხანაგი არის. და ეს რაღაცა ქართველმა კაცმა პატივით გადაყვაცა რაც შეეძლო. და იმან დაწერა პოლიტიკოსინისო რაღაცა ამას გამოეხმაურა ამ ფაქტს, არც ისე ადამიანურად და რასაკვირველია ჩვენ ამის გამო პროტესტი გამოვხატეთ. სხვადასხვანაირად გამოვხატეთ პროტესტი. მაგრამ არ დაგმოყოფილა იქ ყრილობის ზოგიერთ მონაწილე ამით და ყრილობიდან მოგმართა რომ საქართველოს არის ავად და ჩვენ ამას ვერ ვხედავთ და ჯობია რომ მიხედავთ ჩვენ სამშობლოს და ჩვენ ხალხს და ეს რა ქვია ასტაფიევის ნაწილი მაშინ არ მოგეჩვენება ჩვენ ისეთ დიდ უბედურებას. მეც რასაკვირველია ერთ-ერთ მათგან ვიყავ, ვინც ავდექი და გამოვედი ყრილობის დარბაზიდან, მაგრამ დღეს რო ვუყურებ ამბავს სულდები რომ ვაი თუ მართალი იყო ისინი ეს ჩვენი არა მოყვარენი ვაი თუ მართალი იყო და ვაი თუ მართლა ავად არის ქართველიერი ვაი თუ კი არა ეხლა ეს ნაშელი არის ჩემთვის ყველაფერი მართალია მას ეს ჩვენ გვითხრეს მტრობით ღვიძლით მაგრამ მტერის ჭკვიან მაგას უნდა გამოიყერო მტერით ჩვენი საქმის წარმატებისათვის, ჩვენი ირის წარმატებისათვის. ჩვენი საზოგადოება მართლაც მძიმედ არის ამას. თუნდაც თავარი მიზეზი, თავარი გამახატულება ამისიც გახსოვთ, რომ გაბატონდა სიძულვილი. ცირველთა რასოთა ხასიათებდა ქართველებს, თუნდაც იმიტომ, რომ ქრისტიანიერი იყო და ჩვენ სულ სხვა ტრადიციებზე ვართ აღზრდილი. დაგვეცა მეხი აი ამ ორ წელიწადში ჩვენ ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდით და მე მგონია რომ უფრო მკაცრად უნდა შევხედოთ ჩვენ თავსაც ჩვენ ერსაც ჩვენს წარსულსაც ატყოსაც და უფრო გაგვედვიდო მაშინ ჩვენ წინსვლა და იმ მიღწევა იმ სიმაღლეებისა, რომელიც ჩვენ გვინდა ჩვენი ერისათვის და ჩვენი ცხოვრებისათვის და ჩვენთვის. ბატონო რევაზ, თქვენ პარლამენტის წევრი ბრძანდებით და საინტერესოა თქვენი აზრი საქართველოს დღევანდელი პოლიტიკური ვითარების შესახებ. აი ახლა მე დაგასტარებდი იქოს ძალიან სამწუხარო მდგომარეობაში ვიყავით ჩვენ დღეს. მე ასეთ უზეთ შეხედული კაცი ვარ საქართველოს ისტორიაში და ვიცი რომ მსგავსი ამბები რაც ახლა ჩვენ გარშემო მტრიალებს რა დღეს ჩვენ საქართველოს ქართული სული ჩვენი ეროვნული სული აღნიშნავს არის ასეთ მდგომარეობაში არ მგონია როდეს ვიყოფილიყოს თავარი ის არის რომ დაიშალა ადამიანი შინაგანად ადამიანი დაშორდა ადამიანს ჩვენ როგორც იმას შევაკოწიზეთ ეს დახსახსული ფეოდალური დახესრულობისაგან ესე იგი ნაწილ-ნაწილი ხსეული საქართველოს ერთიან სახელმწიფო ორგანიზმად აი ახლა ხელახლა იწყება ამისი ხელახლა გაქიეხება და ხელახლა ყავყორნისათვის ყავყორნის კერძად მისი ქცევა ახლა ინიორებს ამბავი ახლა როდესაც ომია აფხაზეთში ახლა როდესაც დაძაბულობა ყოფილი საქართველოს ტერიტორიაზე ახლა როდესაც ყოველდღიურად რჩეული შვილები აკლდება საქართველოს აი რა დროს რაღაცა პარტიული ამბიციებზე ლაპარაკია ჩვენ ხო გვაქვს კაცო ერთ სამშობლო გვაქვს და ამაში არაფერი არ შეიძლება იყოს ეს გაყო რაიმეზე კიდევ კაცო ერთ სამშობლო გვაქვს და
როგორმე ამ სამშობლოს ყოფნა არ ყოფნა ჩვენმა მოაგვაროთ რომ ის ჩვენ შევინარჩუნოთ და მე უკვე ფუძულება არის მე ვილაპარაკოთ აზრების განსხვავებაზე სხვადასხვა ჩვენ აზრებზე მოსაზრებებზე თუ როგორ პოლიტიკური სახე მივიცეთ ამ ჩვენს სამშობლოს და ესე იგი გვჭირდება ჩვენ რა ისე სულიერი ამაღლება სულიერად ერთმანეთთან დაკავშირება და აღორძინება სიყვარულისა რომელიც უკვე გაქრა ჩვენ შორის ახლა მე რო დავდივარ ხოლმე ახლა ფოიერში თქვა დავდივარ ამ პარლამენტის და ზოგიერთი ახლა მაგალითად მე არსენ პარტიას არ ეკუთვნი ხო და ახლა გამოივლიც ვიღაცა ერთი ან მეორე უფრო ახალგაზრდები და დამიბღერენ რაღაცა და უცებ ვერ ვხვდები რა შეასახა ეს პარტია აიძულებს მე ამას რომ მე იმის პარტიულ შეხედულებას არ შემიძლია კაი თვალფიგურებზე იმიტომ რომ მე ჩემი შეხედულება მაქვს მიუხედავად იმისა რომ მე პარტიის წევრი არა ვარ არც ერთისა და ამიტომ ის უსასრულოს უნდა იყოს მოწინააღმდეგე მე კიდე ის მიყვარს თუ იჭერია მიუხედავად მისა მე ახალგაზრდა კაცი მასინაც უცხოს რომ მართალია არ ვეთანხმებით თქვენ მოსაზრებებს მაგრამ ძალიან დასაბუთებული იყო თქვენი გამოსვლა თქვენი აზრით და მომეწონა ეს ძალიან და იმან გაუგურდა ძალიან ეთყობა და დაიბუღინა და წავიდა იმას უგონა რომ ეს რაღაცის გამოუთხარი შემდეგ გულწრფელად უთხარი გამეხარდა რომ ჩემი შვილის სწოლი არის ძიერი კაცი და შეუძლია თავისი აზრი ნასწრაფად დაგაგებოს გამოცხადოს უკეთესად ვინმე ახლა გადაცემას ვილაპარაკო ორწუთმას ახლა და აი ასე ხდება აი ეს პარტიულობა 1000 რაღაცა ახლა კუთხეების დაპირისპირება შემოიღოს ეს კი გაისმა პარლამენტში ჩემოდმა ეს შემზარავია ყველაფერი და უნდა ვისურვოთ და უნდა ვინატროთ ის დრო რომ როგორმე ჩვენ ესე იგი დაუბრუნდეთ ჩვენ თავს და მოვერიოთ იმ რაღაცა ასე ვთქვია სატანას სულში საიდანაც შეგვიძრა შემოდრონა და აღადგინოთ იმ დარგული სიყვარული და ჩვენი სახელმწიფოს ერთობა სხვა არაფერი არ გვეცნობს ჩვენ და არც იმ რა ქვია არც მომსგავსებს არაფერი თუ არ იქნა ერთსულოვნება თუ არ იქნა პროფესიონალიზმი და თუ არ იქნა ერთმართველობა და ერთი კაცის დაჯერება ვისაც ეს შეიძლება შენზე მეტი და ჩემზე მეტი მე თქვენ ისწავლეთ ვისაც გულისხმობ მე შეიქმნა ქართული კულტურის ხსნის კომიტეტი რომელსაც სახელმწიფოს მეთაური ხელმძღვანელობს როგორ გესახება თქვენი წვლილი მის მუშაობაში პირველი რაც შეიძლება გავაკეთო ის არის რომ მე თვითონ უნდა ესე იგი დავწერო გავაკეთო ის რაც მე უნდა გავაკეთო ასე უნდა გავაკეთოს ყველა მთავარ საქმე ისე როგორც ყველა საქმეში აი ამ კულტურის ახსნის საქმეშიც აი ასე უნდა იყოს ყველა ეს განაწილებულია ყველაფერი ჯერ ღმერთმა განაწილება მე განაწილებულია ჩვენი უბანი გვაქვს ყველას და ყველამ თავისუფლებას უნდა მიხედოს თავის კალამს უნდა მიხედოს თავის ნეჯს უნდა მიხედოს და მოახმაროს ის სამშობლოს ბატონო ლევას ერთგვარად შემაშფოთებელი სიწყნარე ხომ არ ჩამოვარდა დღევანდელ ქართულ ლიტერატურაში თქვენ გულისხმობთ იმას რომ თითქოს არაფერი წერება მე არა ვარ მაგაზრისა არაერთი და ორი ნაწარმოები იწერება მე ახლა სპეციალურად მაგით ვარ მომზადებულო რომ მე ყველაფერს ვკითხულობ სხვადასხვა ვახერხებ იმას რომ ყველაფერს კურსი ვიყო არა ერთი და ორი საინტერესო ნაწარმოებია დაწერილი განსაკუთრებით პროზაში არა ერთი და ორი ნაწარმოები არის მათ შორის ჩემი ნაწარმოებიც არის ახალი შემოდი თქვენ არც თქვენ წაკითხული არ ვთქვა მაქვს ციკლი ახალი ციკლი მოთხრობებისა ქაკუცა ჩოლოყაშვილზე არის ასეთი არის სხვა ციკლები ჩვენებმა დავასახელე რომანი აგერ და მე რაზოჭეიშვილის ორი მოთხრობა ვიქხე ამასინათ ჩემებმა
კიდევ შემიძლია მაგრამ შეიძლება რაღაც გამომრჩეს დამძიმე ყველა სალდავასაყედება არის მაგრამ კრიტიკა არ გაჩვენებს ამ კრიტიკას არ არის და არავისაც ძალია ვერ გაიგებ ვინმე კითხულობს ვარა როგორც ამ ვამბობდი ვინმე კითხულობს ვარა ციკლები იწერება გავა დრო და ესე იგი აღმოჩნდება რომ არაფერი დუმილი არ იყო და არაფერი საშვის სიჩმე არ იყო ჩამოვარდნილი არ არის მართლა რომ როდესაც დარმაზები ხუხან რომ მუზეების დუმან არ არის ეს თუნდაც აი გასული დიდი სოფლიო მისამოი გავიქნა ჩვენ წელი ლიტერატურა შეიქმნა უზარმაზარი ლიტერატურა შეიქმნა დარბაზების ხუხილის დროს და მით უმეტეს დღეს იქნება ჩვენ საინტერესო ინფორმაციები ძალიან და გავადრო და ალბათ მოიცნეს ამისათვის კითხველი მოიცნეს ხალხი ახლა კრიტიკა და დავინახავთ რომ საქმე ესე გულსაწყოებს არ არის როგორც თქვენ ფიქრობთ ხომ არაფერზე გწყდებათ გული იქნებ რაიმე გინდოდათ გაგეკეთებინათ და ვერ შეძელით ან რამე შეგიშალათ ხელი ხო თქვენ ხალხი ისე მეკითხებით როგორც ყველაფერი მოთხოვებული იყოს მართალია 60 წელს მაგრამ ესე იგი ახლა შუაწყარებაში ვარ მე ოსტატობის ახლა ესე იგი უბრალოდ ფიზიკური ჯანმრთელობა თუ შემიწყო ხელი ბევრია მე რაღაცაკეთები მე ახლა გასამაგამო საკუთრებას მაგალითად რომანი კეთევან დედოფალზე რომელიც უკვე გადავეცი მასობს დასაერთად პირველი ნაწილი მეორე ნაწილი ცოტა გაყლია და იმას დავამთავრებ შემდეგ ვაპირებ ძალიან სერიოზული მუშაობა ჩატარებული ვაპირებ რომ 20 წლების საქართველოს მიუძღვა წიგნი ეს ალბათ ისტორიული ხასიათი იქნება უამრავი მოგროვილია წაღრომ გითხეთ და ჩანაწერები აი იქ ხამაქვს ძალიან ბევრი ჩანაწერები მომზადებული იმისათვის რომ როგორც კი ამ საქმეს მოვჩები გადავერთე უკვე იმ 20 წლების საქართველოს ამბებზე ბევრი სხვა ამას გარდა ვცდილობ რომ არ ჩამოვშე ცხოვრებას და ამას არ ჩამოცხება როგორ ხომ გულისხმობს იმას რომ პუბლიცისტური მადარმოებებით გამოვიხმაურო ისევე როგორც ადრე ვიხმაურებოდი ჩვენი ცხოვრების მნიშვნელოვან პრობლემებს ალბათ ხარ ამას ნახულობთ კითხველს ნახულობს ალბათ ამას და მომორჩეთ ალბათ მომიხდება მიტოვება იმ რა ქვია მხატვრული მატერიალების წერისა რაცა გადავერთო ისე პუბლიცისტიკაზე ვინაიდან ეს არის კითხველთან უშუალო კავშირის და უშუალო დაკავშირების საშუალება არის ეს პუბლიცისტიკა და მე ეს იარაღი არ მინახე და გავუშვა და რასაკვირველია გავუშვებს ამამდე სული მიდიღას ბატონო ლეოზო მკითხველი კარგად იცნობს თქვენს რომანებს ხევის პატარძალი ჯარისკაცის მკრივი ძიმე ჯვარი ნების კვირა მოთხრობების კრებულებს ხმაიდუმალი ახლوار ზაფხული ვერცხლის აბლაბუ და სამი მოთხრობა მხატვრულ დოკუმენტურ ნარკვევებს კრიტიკულ და პუბლიცისტურ წერილებს საზღვარგარეთის გამოჩენილ მწერალთა თქვენი ნაწარმოებების თქვენეულ თარგმანებს და ასე შემდეგ ასე რომ მწერალი რევაზ ჯაფარიძე ხელდამშვენებული ხდება თავის დაბადების 70 წლის თავს. ხა თქვენ ნაწილობრივ უკვე ისაუბრეთ, მაგრამ მაინც აი სამომავლო გეგმებზე რა შეგიძლიათ კიდევ დაამატოთ? აი უკვე მახსენეთ გეგმები აზადზე მუშაობ ეს არის რომანი კეთევან დედოფალზე რამდენიმე წელიწადი უკვე მუშაობ და ეს უკვე მასობის პორტფელში არის უახლოეს მომავალში ვაპირებ რომ დავამთავრო ამ წიგნის მეორე ნაწილი ცოტა გააკლია უკვე ფინალამდე არის მიიყვანილი მაგრამ ძალიან დიდი დრო მიაქვს რა ქვია პარლამენტში მუშაობას ძალიან ბევრი დრო მიაქვს და ამან ცოტა შემაყუნა მაგრამ იმედი მაქვს რომ ახლა არ დაგები ახლოვდება და თუ მშვიდობა იქნება და არ დაიქცეს ქვეყანა მეც ალბათ ამას დავამთავრებ
შემდეგ აი როგორც გითხარით, ესე იგი 20 წლები საქართველოს მე მინდა კითხავს ვაჩვენო. აი როგორ დავაქციეთ ჩვენი ხელი ჩვენი მიერ აშენებულ ქვეყანა და როგორ არ უნდა დავაქციოთ ახლა კიდევ ხელახლა რომ ისტორიამ რომ ესე იგი ჩვენ გავხდა ის იმისა რომ ჩვენ ყოფილიყავით სწორედ მეზობლები და პატრონი ამ ახალი ამ ჩვენი ქვეყნის ამ ჩვენი გათავისუფლებული ქვეყნის დამოუკიდებელი ქვეყნის ჩვენ რამდენი გვიოცნებია რამდენი საუკუნე ამაოდ რამდენი სისხლი დაგვრინა და აი ახლა აი ეს რომ მოვიდა და ჩვენ ვართ მის სათავეში ჩვენ ვართ მის მოქალაქეები და აი ახლა ჩვენ გვმართებს ისე დავიჭიროთ სამი და ასე წარმოსოთ ჩვენ ცხოვრება რომ შევიჩინოთ ეს ქვეყანა ღვთისაგან პოზებული ქვეყანა და აი ამას და მიზნს ეს ჩემი წინის 20 წლებზე მართალია ის იქნება ისევ ისტორია მაგრამ ისტორია რა ისტორია და ისტორიული რომანი რა რომანია თუ ის თანამედროვე არ არის ის ისტორიაზე იმიტომ იწერება რომ თანამედროვეობას გამოადგენს თანამედროვეების გახსნას სირთულეები თანამედროვეები აი მაგალითად დიმეჯვარშიც მე ბევრი რამე არის სულიად თანამედროვე ამბები მართალია ის მე-18 საუკუნეა მაგრამ აი ჩვენ დღევანდელი ამბები მაქვს მე იქ ბევრი და ისევე აი ამ რომანშიაც რომელიც გითხარით მე ხეთოვანზე ამას მე სპენის წიგნს უწოდებ ჩემთვის გულში და ეს სპენა მინდა ესე იგი ჩაუნერგო კითხველს რომ სპენის გარშე ცხოვრება არ შეიძლება რომ მხოლოდ ეს გადაგვარჩეს რომ სპენა და უდიდესი ნებისყოფა რომ ესე იგი ამ სპენით ესე იგი რაც ჩვენ დაგვისახავს მიზნად ის უნდა მივიყვანოთ ბატონო რევაზ დაუცხრომელ შრომასა და ბრძოლაში გაήλია თქვენი ცხოვრების 70 წელიწადი გამარჯვების სიხარულიც ბევრი განგიცდიათ და მარცხის სიმწარეც როგორც ჩვენი საუბრიდანაც ჩანს ბევრი კარგიც გინახავთ და ცუდიც მაგრამ არასოდეს წასულხართ კომპრომისზე თქვენი ეკლიანი სამაგიეროდ მართალი გზა გქონდათ ცხოვრებასა და შემოქმედებაში და ძალშეუხრელად განულეთიგი. მოდით ჩვენი დღევანდელი შეხვედრა იმითი დავასრულოთ, რითიც შეიძლებოდა დაგვეწყო. ტელემაყურებლების თქვენი მკითხველების სახელით გილოცავთ ღირსეულად განვლილ 70 წლის თავს და ახალ გამარჯვებებს გისურვებთ. სულთა და გულით მინდა მიულოცო მას მისი დაბადების დღე და თქვენთან ერთად გავიხსენო ორი მწერალს საზოგადო მოღვაწეს ქართველი ხალხისათვის უკითხელისათვის კარგად ცნობილ პიროვნებას ბატონ რეზო ჯაფარიძეს დაბადებიდან 75 წელი შეუსრულდა. მინდა მიულოცო მას ეს მნიშვნელოვანი თარიღი მის ცხოვრებაში და თქვენთან ერთად პატივცემულო ტელემაყურებლებო გადავავლოთ თვალი მის მიერ გამოვლილ გზას და სიამაყით გავიხსენო რომ მე-20 საუკუნის ქართველ ეროვნულ მოღვაწეებს ყავდათ ისეთი მებრძოლი როგორც ბატონი რევაზ ბატონი რეზო ჯაფარიძეა. მისი შემოქმედება კარგად არის ცნობილი არა მარტო სპეციალისტებისათვის, არა მარტო ლიტერატორებისათვის და არა მარტო ლიტერატურის მოყვარულთათვის მე დარწმუნებული ვარ თუკი ვინმე ისეთი რომელიც მხოლოდ გამორჩეულად კითხულობს ქართულ მწერლობას იმასაც არ გამოეპარებოდა ის მნიშვნელოვანი მხატვრული ნაწარმოებები პუბლიცისტური წერილები რომელიც ბატონ რეზოს კალამს ეკუთვნის და აგერ უკვე თითქმის 60 წელია, ყოველ შემთხვევაში 50-ზე ბევრად მეტი ქართველი ხალხის ყოველთვის ყურადღების ცენტრში გახლავთ. გავიცემოთ ერთად რომ
ომის დამთავრებისთანავე მე ვგულისხმობ აი იმ ომს, რომელიც გერმანულ ფაშიზმთან ჰქონდა სოფლიოს და მათ შორის ჩვენ ქვეყანასაც. აი მისი დამთავრებისთანავე ბატონი რეზომ შემოვიდა ქართულ წერლობაში თავისი ძალიან მკვეთრი, ომახიანი, პრინციპული ხმით. მისი პირველი რომანები და მოთხრობები მოულოდნელიც იყო, იმიტომ რომ იმდროინდელი იდეოლოგიური წნეხის ქვეშ ქართული მწერლობა მეტწილად თავს ცოტა შეზღუდულად, ცოტა კი არა შეზღუდულად გრძნობდა და თამამის სიტყვა სულად მოულოდნელი რამ იყო. აი ჯარგამოვლილი, ვალმოხდილი, დაბრუნდა ბატონი რეზო ფრონტიდან და შეიძლება ითქვას ძალიან ხმამაღლა გაისმა მისი მართალი სიტყვა. იგი დაურიდებელი კაცია. დაურიდებელი იმიტომ რომ მისი სამსახური არ ეკუთვნის არც თქვათ რომელიმე მთავრობას, არც რომელიმე თქვათ ლიტერატურულ დაჯგუფებას, ან